მოგესალმებით საღამშვიდობისა. როგორ გესმით ჩვენი? მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა, კარგად მესმის, პირიქით, მადლობა მოწვევისთვის. თამთა, უნდა დავიწყოთ აუცილებლად თადუმაძის და კიდევ ორი კანდიდატის დიპლომის ამბით და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ თუ როგორ მივიდნენ კონკრეტულად ეს კანდიდატები ამ ეტაპამდე, როდესაც პარლამენტში უკვე მიმდინარეობს გასაუბრება და რაზე მიგვანიშნებს ამგვარი დამოკიდებულება, როდესაც მსგავსი ინფორმაცია ვრცელდება, შეიძლება ითქვას მესამე, მეოთხე ეტაპზე უკვე საუბრების და კანდიდატების არჩევის. Რაც შეეხება შალვა თადუმაძის დიპლომს, პრობლემა რაშიც მდგომარეობს, პრინციპში საზოგადოება მიიცის, იმიტომ რომ როგორც დიპლომში ვკითხულობთ, ის 1993 წელს ჩაირიცხა იმ უნივერსიტეტში, რომელიც 1994 წელს დაფუძნდა და ეს ჩვენთვის გაუგებარია, როგორ მოხერხდა. Რაც შეეხება როგორ მოხდა ის ამ ეტაპამდე საერთოდ ისე რომ საბჭოს ეს საკითხი არ შეუსწავლია, ეს არის სწორედ დიდი პრობლემა. მთელი პროცესი საბჭოში მიმდინარეობს პრინციპში მანამდე პროცესებიც იყო პრობლემა, იმიტომ რომ გამჭვირვალობის სტანდარტი კი აიწია და ღია გახდა პროცესები, მაგრამ მთელი რიგი ხარვეზები დარჩა. ამ გამჭვირვალობამ პრინციპში ერთი რაც გვაჩვენა იყო ის პრობლემები ნათლად, რაც საბჭოში არის. გარდა ამისა საბჭომ კარგად რომ არ შეისწავლა ეს საბუთები თადუმაძის ნაწილიც აჩვენებს, მაგრამ სხვა პრობლემებიც იყო. მაგალითად ინტერესთა კონფლიქტის პრობლემა იყო ორ შემთხვევაში, როდესაც ნათესაური კავშირები ჰქონდა საბჭოს ორ წევრს კანდიდატებთან და არ აიცილეს. გარდა ამისა იყო მანამდე ინფორმაციის გაცემაზე დიდი ხნის მანძილზე ამბობდა საბჭო უარს და უკვე ბოლო ეტაპზე გასცეს ინფორმაცია კანდიდატების შესახებ. პროცესი როგორც მიმდინარეობდა საბჭოში მნიშვნელოვანი პრობლემა იყო, იმიტომ რომ თავდასხმები ხდებოდა როგორც წესი საბჭოს ორ არამოსამართლე წევრზე, ნაზი ჯაენზაშვილზე და ანატოლიძეზე, მათ მიერ დასმული კრიტიკული შეკითხების გამო და მწვავე შეკითხების გამო. ძალიან მტრული გარემო იყო. გარდა ამისა არანორმირებული სამუშაო გრაფიკი იყო, დილის 10 საათიდან ხშირად საღამოს 10-11 საათამდე გრძელდებოდა თავიდან პროცესი და ეს შემდეგ გააპროტესტეს საბჭოს არამოსამართლე წევრებმა, სწორედ ანადოლიძემ და ნაზი ჯანიზაშვილმა, თუმცა ირმადოლიძესაც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით შენიშვნები დასაწყის ეტაპზე და შემდეგ ეს შეიცვალა უკვე, რაც კარგი იყო, იმიტომ რომ შეუძლებელი ხდებოდა დაკვირვებაც კანდიდატების მხრიდან, გასაუბრებაც საბჭოს მხრიდან, კითხვების დასმა, ანუ ყველასთვის იყო შეუძლებელი გრაფიკი უკვე როგორც მუშაობდა საბჭო. ბევრი ხარვეზი იყო დასაწყისში, რაც ეუთომაც დააფიქსირა სხვათა შორის და რაც ასევე სახალხო დამცველის დღეს დაიდო სპეციალური ანგარიში ამასთან დაკავშირებით და ამ პრობლემებზე სახალხო დამცველიც ნათლად საუბრობს. თუმცა ჩვენ ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ხელისუფლების როლი ამ პროცესში, რომელმაც იმგვარი საკანონმდებლო ჩარჩო შექმნა, რომ შესაძლებელი ყოფილიყო მსგავსი ხარვეზებით პროცესის ჩატარება. თუმცა საბჭო ვერ მოახერხებს საკანონმდებლო ხელისუფლებაზე გადატანას პასუხისმგებლობის, ნამდვილად იყო შესაძლებელი ამ საკანონმდებლო ჩარჩოს პირობებში, რომ ნორმალური პროცესი ჩატარებულიყო, თუმცა საბჭომ ამის მძაობა არაჩვენა სამწუხაროდ. რაც შეეხება კანდიდატებს, რომლებიც გადავიდნენ და 20-კაციანი სია შედგა, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა სახალხო დამცველმა გამოავლინა ის სქემა, რომ თაც სავარაუდოდ საბჭოს წევრები მოქმედებდნენ ხმის მიცემის პროცესში, რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, იმიტომ რომ სახალხო დამცველის მიერ გამოვლენილ სქემის მიხედვით საბჭოს წევრები იყვნენ გადანაწილებულები იმ მიზნით, რომ სასურველი კანდიდატები გაეყვანათ, რაც გამორიცხავს პრინციპში კანონის მიერ დანაწილს, სადაც მიზანი არის, რომ საბჭოს წევრები ინდივიდუალურად უნდა მოქმედებდნენ და ისე უნდა შედგენილიყო ეს სია. რაც შეეხება თავად კანდიდატებს, რომლებიც გადავიდნენ უკვე შემდეგ ეტაპზე, პრინციპში წინასწარვე კეთდებოდა ამასთან დაკავშირებით შეფასებები და პროგნოზები და პრინციპში ძირითადი ნაწილი სწორედ ის მოსამართლეები არიან, რომლების შესახებაც წინასწარ კეთდებოდა შეფასებები. ეს არის კლანის წევრები ან კლანთან დაახლოებული პირები ან ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები, რომელიც არის მაგალითად შალვა თადუმაძე. ამიტომ ამ პრინციპით გადანაწილდა ამ სიაში, ამ პრინციპით მოხდნენ ძირითადად მოსამართლეები და ესე
დაკომპლექტა საბოლოო სია. Там დაუცებად გვაინტერესებს დიპლომების საკითხს რომ დაუბრუნდეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი რომ დიპლომების საკითხი სწორედ აი ამ კუთხით განვიხილოთ და ის პრეცედენტი რომ რაღაც კონკრეტული მოთხოვნილებების დაცვა ვერ მოხერხდა, ასევე ის შეცდომები და ისე ცდომილებები რაც დიპლომში არის შესაძლებელი ან თუნდაც რა მაგალითს მისცემს სხვა მოსამართლეებს და ზოგადად მეტყველებს თუ არა ეს პროცესი შერჩევით სამართალთან, როდესაც ჩვენ ხედავთ კანდიდატებს რომლებიც რეალურად მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებენ რაც ბოლო დროის ინფორმაციით გავრცელდა, თუმცა ისინი უკვე საბოლოო ეტაპამდეც გავიდნენ შეიძლება ითქვას. ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც კანონში პირდაპირ არის მოთხოვნა და კანონის დანაწეს თუ არ აკმაყოფილებ პარლამენტამდე საერთოდ ვერ უნდა მოსულიყო ეს კანდიდატი. შესაბამისად ამ კუთხით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის. გარდა ამისა ხაზს უსვამს თქვენ თვითონ კითხვაშიც ვე ახსენეთ კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას რომ ფორმალურ ხასიათს ატარებს ეს პროცესი და არა იმას რომ უზენაეს სასამართლო კეთილს ინდისიერი და კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტდეს და ისეთი კადრების დაკომპლექტდეს რომლებიც კანონთან შესაბამისი იქნება. და ეს პროცესი კანონთან შესაბამის იქნება. სხვადასხვა უთომ გაუსვა ხაზი კონვენციის მეექვსე მუხლს, რომელიც ამარქნია სასამართლოს პრინციპს გულისხმობს და რომელიც მათ შორის კანონის საფუძველზე დანიშნული მოსამართლეების ნაწილსაც მოიაზრებს. სხვადასხვა ეუთოს ჰქონდა თავის ანგარიშში ხაზგასმა ამაზე, რომ შესაძლებელია ზღვარზე იყოს და შესაძლებელია ამ პროცესმა თუკი პარლამენტში არ გასწორდა იმდენად დარღვევით წარმართა საბჭოში, თუკი ეს პროცესი პარლამენტში არ გასწორდა, შესაძლებელია ამ მხრივ დარღვევაზეც იყოს საუბარი. ამიტომ ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ფორმალურობაზე მიუთითებს, რაც შეეხება პარლამენტს, ხვალ იქნება შალათადუმაძის გასაუბრება პარლამენტში და მას მოუწევს პასუხების გაცემა იმ კითხვებზე, რაც დაგროვებული არის მასთან მიმართებაში, მათ შორის დიპლომი არის ერთადერთი საკითხი, რომელიც რა კითხვაც სავარაუდოდ ხვალ დაისმება ბატონ შალათადუმაძესთან მიმართებით და ეს საკითხი მათ შორის დიპლომის საკითხი წამოიწევა. ამ ნაწილში ხაზგასასმელი არის ასევე ის სამუშაო ჯგუფი, რომელიც პარლამენტში შეიქმნა, რომლის მიზანს თავდაპირველად უნდა ყოფილიყო კანდიდატების შესაბამისობა დადგენილიყო კანონთან მიმართებაში, თუმცა ეს ჯგუფი რომ ფორმალურ ხასიათს ატარებდა იმ თავითვე ჩვენთვის გასაგები იყო და კიდევ ერთხელ დადასტურდა ამ შემთხვევაშიც ამ ჯგუფმა როგორც ჩანს არ გამოიკვლია ეს საკითხი, რომელიც მის პირდაპირ მოვალეობა იყო, არ გამოიკვლია ეს საკითხი და კომიტეტის წევრებს არ აცნობა რომ ამ ნაწილში არის პრობლემა. ეს არის ერთადერთი შემთხვევა სახელდამცვა სხვა შემთხვევებიც გამოავლინა, სადაც დიპლომთან მიმართებაში პრობლემაა, მათ შორის ბატონ ზაზა თავაძესთან მიმართებაშიც. თამთა ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესებს მიყვებით და გავაგრძელებთ გაშუქებას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არაერთ დარღვევაზეა საუბარი, მათ შორის ამას ადასტურებს ეუთოს დასკვნა თუ სახალხო დამცველის დღევანდელი დასკვნა, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია გადავიდეთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე სხვა პოლიტიკურად აქტუალურ თემებთან დაკავშირებით და თქვენგან გვაინტერესებს ეს ასევე სამართლებრივი შეფასება რა რეალობის წინაშეც დღეს აღმოჩნდეს. ისევ ერთხელ საქმე ეხება 20-21 ივნისის მოვლენებს, როდესაც დღეს გახდა ცნობილი, რომ დაზარალებულად ცნეს უფრო მეტი პოლიციის სამართალდამცავი ვიდრე აქციის მონაწილე. ეს როგორ შეიძლება გავიგოთ და ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? სახელმწიფოს მხრიდან ამ მოვლენების ფარგლებში სახელმწიფომ ორი მიმართულებით დაანონსა გამოძიება, ერთი იყო დემონსტრანტების წინააღმდეგ და მეორე იყო სამართალდამცავების წინააღმდეგ. თუმცა სახელმწიფოს მხრიდან გამოვლენილ შერჩევით მიდგომაზე არასამთავრობო ორგანიზაციები უკვე დიდი ხანია საუბრობს, ჩვენც გვქონდა უკვე გუშინ გამოაქვეყნეთ ჩვენ შეფასება ამასთან დაკავშირებით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამაც გამოაქვეყნა მონაცემები, რომლებიც პრინციპში მიუთითებს იმაზე, რომ შერჩევით მიდგომა ეს არ ეხება მხოლოდ დაზარალებულებს. ასევე პასუხისგებაში არის მიცემული 19 დემონსტრანტი, აქედან ორი ოპოზიციური პარტიის ლიდერი და მეორე მხარეს სამართალდამცავი არის მიცემული 3 და სამივე მათგანი იმყოფება გარეთ და არ იმყოფება საპატიმრო დაწესებულებაში. მაშინ როდესაც დემონსტრანტების უმრავლესობა საპატიმრო დაწესებულებაში იმყოფება და მათ მიმართ უკიდურესი ზომა, აღკვეთის ღონისძიების უკიდურესი ზომა იქნა გამოყენებული პატიმრობის სახით. ეს საინტერესოა იმდენად, რამდენადაც სამართალდამცავების მხრიდან უფრო დიდი, უფრო შესაძლოა უფრო მაღალი იყოს რისკი, რომ მტკიცებულების განადგურებაზე ან მოწმეებზე ზეგავლენა მოახდინონ, რასაც პრინციპში ისახავს მიზნად საპატიმრო აღკვეთის ღონისძიება, რომ ეს არ მოხდეს.
ვიდრე დემონსტრანტების მხარეს, მაგრამ სურათს ხედავთ, რომ ძირითადი დემონსტრანტები არიან ციხეში და არც ერთი სამართლდამცავი ციხეში სწორედ აღნიშნულ საქმეთან დაკავშირებით არერთი თვითმხილველი არსებობს 240 ადამიანამდე დააშავდა და ოფიციალური მონაცემები არის, რომ დაზარალებულად ცნობილია 67 სამართალდამცავი და 4 მოქალაქე და 4 მოქალაქე გარდა ამისა ყავს ჩვენ მაკო გომური, რომელმაც ასევე თვალი დაკარგა, კიდევ ერთი ადამიანი, რომელსაც აიმის გავსი ტრავმა აქვს მიღებული, ფოტოგრაფები, ჟურნალისტი, 30-მდე ჟურნალისტი და თუმცა როგორც გიორგი გახარია დღეს თქვა მაკო გომურის საკითხს გადახედავენ, თუმცა საუბრობს დაზარალებულად ცნობას აქვს თავისი პროცედურა. საინტერესოა ეს პროცედურა რა ვადას ითვალისწინებს, რომ აი ამ პერიოდში ვერ მოხერხდა სწორედ თქვა ისეთი ადამიანებისთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭება, რომლებმაც თავის დროზე დასაბუთებულად უკვე გვაქვს ჩვენ იმის შედეგი სახეზე, რომ ამ ადამიანებმა ნამდვილად მიიღეს ძალიან ესეთი მკაფიო დაზიანებები და იყვნენ მსხვერპლით შესაძლებელია გადამეტებით სამართალდამცავის მხრიდან ძალის გადამეტებას. რა თქმა უნდა, დასარალებულად ცნობას აქვს თავისი პროცედურა, მაგრამ თუ ეს მოხერხდა სამართალდამცავების მიმართ, რატო ვერ მოხერხდა მოქალაქეების მიმართ? ანუ ეს არგუმენტი გაუგებარია, იმიტომ რომ პრინციპში პირდაპირ ეთერში ვუყურებთ ჩვენ ამ დაზიანებებს და იმ ძიმე დარღვევებს, ადამიანის უფლებათა და იმ ძიმე დარღვევებს, რაც იმ დღეს მოხდა მოქალაქეების მხარეს. რა თქმა უნდა, იქ დაზარალებულები იყვნენ პოლიციელებიც და ჩვენ რა თქმა უნდა ვამბობთ, რომ პოლიციელების მიმართ ჩადენილი დანაშაულიც, მათ შორის, უნდა იყოს დასჯილი. თუმცა ჩვენ ცალსახად ვამბობთ, რომ ეს არ უნდა მოხდეს შერჩევითად და ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ არ უნდა აჩვენოს დემონსტრანტების დასჯის სურვილი იმისთვის, რომ თქვათ, მომდევნო პროტესტის დროს თავი შეიკავონ დემონსტრანტება, ან ასე შემდეგ. ცხადია, დანაშაულის ჩადენისგან მათ თავი უნდა შეიკავონ და ეს უნდა იყოს გამორიცხული და ეს უნდა იყოს დასჯილი, თუმცა ეს თანასწორად უნდა იყოს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ქმედებები მიმართული როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს. თამთა ძალიან დიახ, დაასრულეთ და შესაბამისად, მათ შორის ეს სტატისტიკა დაზარალებულად მიიჭების შესახებ, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ შერჩევითი არის. დაზარალებულების სტატისტიკა, პასუხისგებაში მიცემულების სტატისტიკა, დაშავებულების სტატისტიკა, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ სახელმწიფოს მიდგომა აქ შერჩევითია. ძალიან დიდი მადლობა თამთა საუბრისთვის, ამისულ საკითხებთან დაკავშირებით, როგორც ერთ მხარეს მოსამართლეების საკითხთან, ასევე აქაც შერჩევითი სამართალი თქვა. შეიძლება ითქვას, რომ წინა ფონზია თამთა კახიძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.